Აღელი და მამისა და ძისა და სულის საწმინდისა და ყველას გილოცავთ მოციქულთა ხსენება დღესა 12 მოციქულის და ამ 12 მოციქულიდან 11 ეწამა და საერთოდ მეთის მოწუნეებს შეა დაწამებდეს ძველ აღთქმაში. ძველი აღთქმა არის წმინდა წერილი ებრაელთა ისტორია და იქ არის ჩანს რომ შეა თის ხალხი წინასწარმეტყველი ისაია იყო თუ სხვა წინასწარმეტყველი ეწამებოდა. ასევე ხშირად მოუღავს ნოეს მაგალითი, მარტო ნოე იყო ღმერთთან, ასევე ორი ქალაქი რო დაეწვა, მარტო ლოთი იყო ღმერთთან. ამიტომ როგორც სხვა ისე მე არასწორია და ხა ზაფხული რომ ისევ შევეხები ამ ჩაცმულობას. ჩვენ რატო გვაცვია არასწორად, იმიტომ რომ ვიღაცის წინაშე არ გამოჩეთ ჩამოჩენი, ან რატო ეწევით სიგარეტს. ათან აწერია კიბოს ხორცი აწერია ესე იგი საშინელება ახადია და იწვევს უგუნებელ სენს კიბოს იწვევს და რატო ეწევა? იმიტომ რომ სხვა რო ეწევა, იმიტომ რომ ჩამოჩენილი არ გამოჩნდეს. ასევე ჩვენ თავს დავაგვიდეთ და რა გვახარებს, რა გვაწუხებს, რა წარმართავს ჩვენ ცხოვრებას, ღმერთის და ადამიანის სიყვარული თუ თამოყვარეობა. შეიძლება ტაძრებს აშენებდე, მოწყალებას გაცემდე, მაგრამ გამოძრავებდეს თამოყვარეობა და როგორ უნდა გავიგებ ეს სიყვარული გამოძრავებს თუ არა? ესე იგი თუ აი ვიღაცისგან გაიგე რომ აი ვიღაცამ ცუდი თქვა შენზე ან დაუშვათ და უკვე კარგავ ან მეგობარი იყო და არასწორად მოისა კარგავ, ესე იგი შენ ქონდა ადამიანური სიყვარული და ადამიანური სიყვარულია ესე იგი ადამიანური სიყვარული არის ეგოისტური და ღვთაებრივი კიდე რა არის? ხშირად მოყავს გრიგოლ ფერაძის მაგალითი. ადამიანი რატო დაიჭირეს? არქიმანდრიტი იყო, პოლონეთში მოღვაწეობდა, იმიტომ რომ ებრაელებს იფარავდა და იმაში რო იყო ციხეში მეოთხეში შევიდა ებრაელისა გამო. ასეთი ადამიანი უცა გუშიღმეთია და უცა გუშიღმეთი არა. ეს მიტინგები ავიღოთ თავიდან რო დაიწყო. ჩანაწერები ნახეთ, რას გვანდნენ, ესე იგი როგორ იფუთხებოდნენ, როგორ ილანძღებოდნენ, როგორ საბირისო აზრის მქონე ადამიანებს როგორ იძახოდნენ, ესე იგი მოღალატეებს. ასე იყვნენ კომუნისტები. მაგრამ რა განსხვავება ხა ამ ლიბერალებსა და იმ კომუნისტებს შორის? ის კომუნისტები მოწინააღმდეგეს კლავდნენ, მაგრამ ისინი არ კლავენ, მაგრამ ისინი იყენებენ სხვა იარაღებს. ეს სხვა იარაღები კიდე 45 წელს იყო და როდის იყო 45 წელი ალენდალეს იყო თავმჯდომარე. ცერუსი, უზნეობა, შიმშილობა, ნასვარი შულები და რუსოფობია. და რუსეთის ქვეშ რო ვიყავით, აქ უფრო სიხალხე ხო ვართ, იყო ამერიკა ევროპა ფობია. ხშირად ვამბობ, რომ დიდი განსხვავებაა პოლიტიკასა და ქრისტიანობას შორის. პოლიტიკა ყოველთვის წესავს მოწინააღმდეგეს სიძულვილს. ქრისტიანობა კიდე რა არის? იწერია რუსამ მტრისთვის. და რამდენი ადამიანია, ზოგი ღვთისახურია და ვერ ვიტან რუსებს. რატო? იმიტომ რომ მე სახა სოხუმელი ვარ, გამიცადი დაჩაგვრა. და შენ რა გავუკეთე აფხაზდაოს? ის რატო არ გაწუხებს? იმიტომ რომ ადამიანური სიყვარული არ არის შენში ღმერთი. ამხელა უსამართლობა მოხდა, რო დაისალა საბჭოთა კავშირი რუსები და აფხაზების მიმართ. შენ როდი ხარ შენსას? იმასაც ხო ყავდა? დედა, ბებია, რა მოხდა რომ შევიდნენ? ზოგმა თავი დადო, მაგრამ ზოგმა არ მინდა ხა სიტყვა რა თქვა, რა საშინელებები გააკეთეს აფხაზები და ოსების მიმართ. ამიტომ მარტო შენი სიმართლე ან რო დაიშალა, ესე იგი რო იყო აი და წართმეული დამოუკიდებლობა მეფის რუსეთის მიერ. აი შენ რა იყავი მაშინ? გაკათოლი, ესე იგი კათოლიკდებოდა ქართველებიც. და ამას კი არ იტყვი, ესე იგი, როცა შენში ღმერთი არა, როცა შენში ღმერთია. იტყვი, რომ დამნაშავეა აფხაზებიც, ოსებიც, რუსებიც. მაგრამ შენს ხარ დამნაშავე. ამას იტყვი, როცა შენში ღმერთია. როცა შენში ღმერთია, შენ პირველ რიგში შენ ეკლესია რას გასწავლის? აი ეს ყველას გიჩევდი, ილოცოთ ეფრემასურის ლოცვა. იქ რა წერია? მე თუ მომანჭიო განსთათვისაც ცოდვათა. მაგრამ ჩვენ ყველა ვამბობთ აღსარებას, ესე იგი, ჩვენ ვიცით, რომ ცოდვილები ვართ, მაგრამ გულამდე არაა ჩასული. ეს აუცილებელია გულამდე ჩავიდეს. გულამდე თუ არ ჩავიდა, ადამიანი ხო ამბარდავანია ადამიანებას დაცემის შემდეგ. და ეს ლოცვა, მარხვა და წესების შესრულება პირიქით გიმატებს ამბარდავნებას. ამიტომ გულით უნდა ილოცო საკუთარი ცოდვების ხედვა გულით. რო ატირდე შენი გული, რომ სხვები კი არ განიკითხო, მშობელი განიკითხავს თავისთვის, თუ კიდე სხვა ყოფა არასწორი ყოფა-ქცევის იყოს, თუ კიდე სხვა პოლიტიკური მოსაზრების იყოს, იმიტომ რომ ბუნებრივია მშობლის სიყვარული შვილისადმი, როცა გულში ღმერთია, მადლია იმას ქვია.
მაშინ ყველა გეცოდება მტერიც კი, იმიტომ რომ იცი რომ მტერი მარტო უხილავი მტერია. დანარჩენი ადამიანი ახლა პავლე მოციქულის ცნება იყო გუშინ. დღეს მტერი ხვალ ხდება მოციქულთა თავი. დღეს ჯადოქარი კიბრიანი ხდება ვდე მოწამე. დღეს დაშორებებსაც მოიყვან კიდე აი შორდებიან 70% ოჯახების დანგრევა ხდება და რატო ხდება ეს? იმიტომ რომ ადამიანებს ამოძრავებს თამოყვარეობას დაუბრუნდები ისე. და თამოყვარეობით კიდე არასდროს არ გაითვალისწინებს შენ მეუღლეს მის სისუსტეებს და როცა სიყვარული გააქვს, სოფელი ხო ითვალისწინებს, რომ სიყვარული აქვს. და ღმერთმა მოგცეს სიყვარულის ნიჭი და რომ მოგცეს, უნდა ვილოცოთ, ზოგი ამბობს ღამე ვლოცულობო. დილასაც უნდა ილოცო, რომ იმ დღეს აი ასეთი ლოცვა ღმერთო ოდნელი მაების ლოცვა ღმერთო მაინჯო ძალაო რომ ყველაფერს დასმოვა დღევანდელ დღეს ყველაფერი მიიღო სულიერი სივშვიდით. რომ სინაშე რაი რომ გაბოროდებულია ხალხი, გაბოროდებულია სიღარიბის გამო, გაბოროდებულია იმის გამო რომ ვიღაცეები დაუშვათ ხელისუფლებაში მოვიდნენ და გახდნენ მილიონერები. მაგრამ შენ თუ ღმერთია და თუ მაზიარებელი ხარ, თუ ვიღაცა არასწორად გახდა მილიონერები, იქით უნდა გეცოდებოდეს იმით წავა ჯოჯოხეთში. და თუ გამადერ უკეთილობას კიდე რა ჭირდება? ზოგი არ მუშაობს და მეუბნება ესე იგი ხელისუფლებას აგინებს. ამ დროს ის სხვები რო არიან აქ სხვანაირების ხარ ხომ მუშაობენ. დაბალი ხელფასები რომაა მეც არ მომწონს ეს. ალბათ კამით უნდა რეგულირებოდეს რომ რაღაც 1500-ია 2000-ზე ნაკლები რო არ იმიტომ რომ თუდად სარგებლობს ის ესე იგი ვისაც აქვს საშუალება და ამუშავებს 600 და 1800 და ამ დროს ამუშავებს რომ კანონით რეგულირდებოდეს ეს საკითხები, მაგრამ შენ თუ მოწუნე ხარ, უნდა გასწორდეს ხარ მოციქულების ენება. ღარიბები იყვნენ მატერიალური და ღარიბება დარჩნენ, მაგრამ ადიდებდნენ ღმერთს, იმიტომ რომ მათში იყო ღმერთი. მას ქვია სულიწმინდა და სულიწმინდით ხარობდნენ და ეს სულიწმინდის მადლი არ მოგაგოთ ღმერთმა. ჩვენთან არის ღმერთი.